გილოცავთ სპორტსმენებს, მარნეულ ელებს ულოცავ UEFA-ს კატეგორიის სტადიონის მარნეულში უკვე არსებობა დღეს ოფიციალურად მოვინახულეთ და ვხსნით, რა თქმა უნდა, სარგებლობ შემთხვევით და მუნიციპალური განვითარების ფონდს, თელს გუნს მადლობა მინდა გადაუხადო, ისევე როგორც ლევან კობიაშვილს და ფედერაციას და ქალბატონ თეა წულუკიანს. ჩვენ ერთობლივი ძალის ხმევით სწორედ იმ სტანდარტის სტადიონებს ვქნით, რომლებიც აუცილებლად ახალ ჩემპიონებს და უფრო მეტ და მეტ მოყვარულ და შემდგომში უკვე პროფესიონალ სპორტსმენ შეუწყობს ხელს. მოგეხსენებათ, რომ 2023 წელს ჩვენ ღირსეულად უმასპინძლეთ UEFA-ს 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატს, 11 სტადიონის მშენებლობა და რეაბილიტაცია განხორციელდა სწორედ აი იმ დაგროვილი, ასე ვთქვათ, გამოცდილების შედეგად უკვე წინვალე UEFA-ს კატეგორიის სტადიონი უკვე მარნეულს გააჩნია. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია სპორტის მიმართულებით ჩვენი მიმდინარე პროექტები ზუგდიდში, ახალციხეში, წნორში, ბოლნიში, არხილოსკალოში და მრავალ სხვა მდებარეობაში ჩვენ ვანვითარებთ სპორტულ ინფრასტრუქტურას. ქუთაისს უკვე აქვს ოლიმპიური საცურაო აუზი და რუსთავს ასევე აქვს მრავალფუნქციური არაჩვეულებრივი სპორტკომპლექსი და რა თქმა უნდა, მიმართულებით მნიშვნელოვნად შემდგომი განვითარებებიც იქნება. კიდევ ერთხელ გილოცავთ, წარმატებას გისურვებთ და ყველა ჩართულ მხარეს, როგორც რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მუნიციპალური განვითარების ფონდს, ასევე კონტრაქტორ და საზედამხედველო ორგანიზაციებს ძალიან დიდ მადლობას ვეუბნები ასეთ მაღალ დონეზე შესრულებული პროექტისთვის. დიდი მადლობა. ყველას მინდა მოგილოცოთ, გისურვოთ დიდი გამარჯვებები განსაკუთრებით მათ, ვინც ხართ ბავშვები და ახალგაზრდები, რომ ჩემპიონები გამხდარიყავით. მინდა ბატონ პრემიერ-მინისტრს ასეთ დიდი ხელშეწყობისთვის ვუთხრა მადლობა, რომელიც აქვს თავრობის მხრიდან ქართულ სპორტს, თითოეულ ფედერაციას, და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს კოლეგა სამინისტროს, ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მუნიციპალური განვითარების ფონდს, რომ არა ისინი, რა თქმა უნდა, სპორტის ინფრასტრუქტურის მიმართულებით ასეთი მასშტაბური პროექტები ვერ განხორციელდებოდა რეკორდულ დროში და ხარისხიანად. დიდი მადლობა ამისთვის, ბატონო ირაკლი, თქვენ. მოგესალმებით. ძალიან ბედნიერი დღე არის და ძალიან ამაყივარ და მიხარია, რომ დღეს კიდე ერთხელ ჩვენ ქვეყანას ქართულ ფეხბურთს შეემატა ახალი სტადიონი, ახალი ინფრასტრუქტურა. და ამისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონ ირაკლის, ჩვენ ქვეყნის პრემიერ-მინისტრს, რა თქმა უნდა, ბატონ ირაკლი ქარსელაძეს უღმესი მადლობა და ქალბატონ თეას. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ხელისუფლებას, თავრობას, რომლებმაც ბოლო წლებში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელეს და ერთ-ერთი დღეს არის, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, რომელიც არის ძალიან დიდი ფუფუნება და ბედნიერება ჩვენი სპორტისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და განსაკუთრებით ქართული ფეხბურთისთვის. ალბათ ამეთანხმებით, რომ სულ რაღაც ორ კვირაში ჩვენი ეროვნული გუნდი პირველად ისტორიაში მიიღებს მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატზე გერმანიაში და ეს არის უდიდესი მოვლენა. და მერწმუნეთ, ეს ყველაფერი შემთხვევით არ მომხდარა. ეს არის მიზანმიმართული შედეგი და დამსახურებული გამარჯვება. და ზუსტად ეს პროექტები, რაც ბოლო წლებში ჩვენ ხელისუფლებამ ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად განვახორციელეთ, რომელიც ხელს უწყობს ფეხბურთის განვითარებას და ეს ახალგაზრდა ბავშვები, რომლებიც აქ არიან, ბიჭები, გოგოები, ასევე პროფესიონალური გუნდი, მინდა ალგეთის, მარნეულის ალგეთს წარმატებები უსურო, რა თქმა უნდა, ხელს შეუწყობს, რომ ფეხბურთი კიდევ უფრო პოპულარული გახდეს, კიდევ უფრო მასობრივი გახდეს და ძალიან მიხარია და ამაყივა, რომ ჩვენ ქვეყანაში ბოლო წლებში ამდენი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა. სამწუხაროდ, გვახსოვს ჩვენ წარსულში დრო და მათ შორის ამ ადგილასაც, როგორც ვიცი, ეს ადგილი იყო გამზადებული იმისთვის, რომ არა ფეხბურთის მოედანი განხორციელებულიყო და აშენებულიყო, არამედ სხვა მიზნებისთვის იყო გათვლილი, რაც ძალიან სამწუხაროა. საბედნიეროდ დღეს არის ხელისუფლება, რომელიც აშენებს სტადიონებს, აკეთებს სტადიონებს და ხელს უწყობს, რომ ფეხბურთი იყოს ჩვენ ქვეყანაში განვითარებული და რა თქმა უნდა, ის, რაზეც მე დავიწყე საუბარი, ჩვენი გუნდი, რომელიც ევროპის ჩემპიონზე ითამაშებს, ეს არის ამ ყველაფრის
დაგვირგვინება და დამსახურება. მინდა თქვენი სახელი ჩვენ ეროვნულ ნაკრებს წარმატება უსურო, დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეულად ვითამაშებთ და აქ მყოფ ახალგაზრდებს უსურო ყველას, რომ ისენიც გამხდარიყვნენ ჩვენი ეროვნული ნაკრების მოთამაშეები და ჩვენი ქვეყანა ესახელებინოს. მადლობა თითოეულ თქვენთანგანს, მადლობთ. ჩვენც უნდა გამოვხდეთ ეგეთ მოთამაშეებს, ხო? პირველად